ეს კამერა მომაცილე, მაინც ის უაგდე მემაგრებული და რაღაცგინდა ამდენი გამბაკე. ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ თქვენ სანამ არ გახლავთ მაკა მაპატია, რა უნდა გავიდნენ ესენ მიძანით. ქართული ოცნების ჩუღურეთის რაიონულ ორგანიზაციაში ახლა დიდი განგაშია. რიმა ბერაძის სამაჟორიტარო შტაბში პარტიას ის ხალხი ტოვებს, ვინც არჩევნებზე კარდაკარ დადიოდა და ოცნებისთვის ხმებს სათითაოდ აგროვებდა. ჩვენი წყაროს ინფორმაციით მიზეზი დიდი უკმაყოფილებაა. Ვინც ოცნების კარი გაიხურა, მიიჩნევს, რომ პარტია მოგებული არჩევნები არ დაუფასა და მათი შრომა მხოლოდ ქალბატონმა რიმამ მიაწერა. გამარჯობათ, ქალბატონ ნინოსთან ვართ. Ora არის საფი. Sat შეიძლება ვნახოთ? Წასული არ ვიცი სადაც საწავლა. Ninu Charkuyani Shabatis Eteris informatsiit ert-ertia vinc otsnebis shtabis shekrebebze agardadis. Partiis gadamdgari aktivistis Svanetis ublidan partiashi protestis nishnad agardadis. Samsakhushi ardadis, kho? Didi khania. A imashi iqo katsu ukharpas chobulo. Ramden khania uko? A ramdenme tve iqo. Vidre Ninu Charkuyani shvebulebidan samsakhushi dabrundeboda, man ojakhis tsevrebs utkhra rom partiis datoveba khonda gadatsqotili. Kartul otsnebas martveli gundi stajiani tsevri ramdenime dghis tsin gamoeqo. Partiidan rato tsamovida? Partiidan ar vich ver gekuchis. Kitkhrat kho, ro tsamovida? Ara ed vichi khom rato tsamovida ar. Trotis tsamovida daakhlovit. Მოგონი რამოდენიმე დღეა მეეგროვიჩნა. რამოდენიმე დღეა? მეეგროვიჩ. მიზეზი რა იყო? არ ვიცი რა ვერ გეტყვი. დაპირისპირება მოუვიდა რამე? მეეგროვიჩ რაღაცეებს აღარ სახში მანდამე ლაპარაკობს. ოცნების სტაჟიანი წევრი, რომელიც სამსახურში თვეები არ ყოფილა, წლების განმავლობაში რიმა ბერაძის სანდო კადრი იყო. მის ხელში გაიარა თვითმართველობის შუალედურმა და საპარლამენტო არჩევნებმა. ქალი ჩუღურეთის საარჩევნო ადმინისტრაციას წლების განმავლობაში ხელმძღვანელობდა. ჩარკვიანმა, რომელსაც ოცნებაში მუშაობის თითქმის 12 წლიანი სტაჟი აქვს, ჩუღურეთის ორგანიზაციის ყველა შაუბნელი საქმე იცის. Წევრი როგორ გითხრათ, წევრი ვარ, რას ნიშნავს? პარტიაში, პარტიის წევრი ხარ? ნახეთ როგორ არის, მე ვარ ჩუღურეთის ქართული ოცნების ორგანიზაციის, ჩუღურეთის საარჩევნო ადმინისტრაციის ხელმძღვანელი. უხერხული აღმოჩნდა ნინო ჩარკვიანისთვის ეს კითხვა, მან პარტიის წევრობა ამჯერად უკვე საბოლოოდ უარყო და მხოლოდ მისი თანამდებობა დაასახელა. ვიყავი წინააღმდეგ იმ მაშინდელი ხელისუფლების, რადგან ბევრი რამე უმსგავსობა იყო ჩემს თვალში და ამიტომ ჩავერთე ამ პროცესებში. ამ ხელისუფლების პირობებში ყველაფერი მომწონდა? ყველაფერი მე ჩემი თავისაც შეიძლება არ მომწონდეს. მე არ ვარ ადამიანი, ვისაც ყველაფერი მოსწონს და ყველაფერი გადასარევად არის, მაგრამ ხარვეზები ადამიანებსაც გვაქვს, ხელისუფლებასაც გვაქვს, რაღაც საკითხები რა თქმა უნდა არსებობს, რომელიც შეიძლება უკეთესად გაკეთდეს. ანუ რა არის? იცით რა არის, ქალბატონო თამთა. მე რაც არის წვრილმანი საკითხები, რაც შეიძლება არ მომწონდეს, მე შვილებთან, ჩემს ოჯახის წევრებთანაც მაქვს რაღაც შენიშვნები, შესაძლებელია. ესეა სახელმწიფოც, არა მარტო ჩვენ. აქედან გამომდინარე, ამაზე საუბრობენ ოჯახში, სახლში, ხარვეზებს ასწორებენ ადამიანები პირად ურთიერთო. მე ესე მისწრის. ჩვენი ინფორმაციით, ქართული ოცნების შტაბიდან წავიდა კუკიაზე 33-ე საარჩევნო უბნის უფროსი. თამარ ბოლოთაშვილი პარალელურად უფასო სასადილოს მზარეულია. წყარო გვიყობა, რომ მას ბენეფიციარებზე ჰქონდა გავლენა და ოცნებას მისი პარტიაში ყოფნა სჭირდებოდა. აი მოდი და ნახე ბენეფიციარები რა. ბევრმა პარტია არის წარიცხეს. დადიან არჩევნებზე? თუ პარტია არის რა არის, როგორ დადიან? არა, აი მაგას ვერ აღიხსნის და ვერ იმას გიზავს რა. აი შეიძლება ოჯახში ახლა აი აქ 90 წლის ქალს რა უნდა უთხრა? იმას ის მოსწონს, აი პენსია აქვს მომატებული და სიხარული დაფრინავს. და იანურიდან კიდე ემატება. და გეტყვით, რომ კარგი კაცია ბიძინა, იმიტომ რომ პენსია მომატა. საარჩევნო ხმების სტაჟიანი შემგროვებელი გვიდასტურებს, რომ პარტიაში აღარ დადის. ოფიციალური მიზეზი მოუცლელობა. თავმჯდომარის პოსტი ხო დატოვოთ? როდის იყო ამ თემაზე ბოლოს საუბარი პარტიაში? ზუსტად მითხარით. ზუსტად? აი თუნდაც რამოდენიმე დღის წინ.
Isa obret am temase partiașii. Ca istuiesc este cel mai tare metal. Da, moșa kitra tu a vidodi. Dar ar cei mii să cumeze apăsul. Alu partiul să cumeze apăsul era strulept polotoi abisganul. Am bifsul. Cartulii ține bădătova o hamjete șumat. Partii am romelit coaliții martolobit de didi da pira bebit movita chelis suplebași rogorcans pe fsajero mochelisi medebi gaușoa. Mat șorisa ciugurătis gamge obis sau plu gango pilebis în tavare specialiste. Da nou, cartulii ține bădătova et. Partii este ori me ase rogurța seti. Tit cum se aruiți. Partii așa ubrod, avis arcionu specialiste meda. Rogit ca de fapt, avut obe partia, da, armiul de partia și ales politicul simpatie, bi s-am bavia. Ce politicul simpatie, ca ce mi ne baho, ara vinar m-a uit, ara vinar m-a uit, odep si m-a zero, bicot, vinat mora, bicot, cartul de 800 euro. Ce mi uit, partii s-au pus și ardau de oare, ce mi uit, leba, mi-a uit, ara vinar m-a uit. Cartul იოცნება დატოვა, თუმცა ესწრება თბილისის მერის ღონისძიებებს. Ამბობს, რომ ეს მისი როგორც საჯარო მოხელის პირდაპირი მოვალეობაა. Ara m-gonia, ro. Vinme amistris aici cine politicul niște deomina gan porțiile de simit obrom metal martla coașeți să băimit om teritoriu scoare berti partia măcătoare să fac ușa chebi ingreva da partia și ruagă ricora problemă. Chiar smir pact e bizgada mătuma bishem de cât ginde ara ertishem tchovaran otzne bidan rigitist ajianit evrebi media. Mat șoris posti rima beradis tavarma mesai dumnean da mesi sakma e bizmartu ma natia parula mat stadova. Cine pirați cadet poate la bisa putea să? Nu aș fi la golitat, cadet și mi am rămas de când avem cadet unde ne stăne tot, mai ții să ce ară pe dat scoate cum avem când e ca să te păcune și orică nu sule, ce mi profesie cadet scoate tot pe care am Dia, Hanu partia s-a ocupat de toate, ce curățis organizația asta ne-a stat, ha? Dia, chibatana. Cartul იოცნება bici ce curățis ștaps, agarț rezicul a hrăhat ze ehmareba. Are rat cum au, dar mai ce mi-a zis altul tui smacus. O, anu, analogii urat vor mergea. Dar odată să stai nemșam la obiectiv proactiv urat, rogor ce nu prometi să ai toi cu am organizația asta, dar am partia asta nas. Cine are ai ragit hra? Are să aibă chem birou de za, ai hoda are să aibă chem mașină ce ai tle barat ar momțon da dar. Sonda trei să tari să aibă chem birat momțon da rat ar. Magram democrația, democrația ucraina când ajuns la urmă, dar au ieșit. Îmi ar jupa să ieși, dar apoi azi mă tau cum vreau să mă scopori cu misiunea. Iar și vei face bodi perioadul a trăit să ți roi coda, să ți va cauți un rimas rom, mizguerti cu idee, au ținut la dau. Cartul იოცნების რიგებში აღარ არის არც ასმათ ციცვიძე. Რამდენიმე თვეა უკვე ქალი შტაბის წევრებს ჩუღურეთში თვალად არ უნახავთ. Am ajutat la vizită. Da, doamne, da, vei. Cabotoni asmatii sunt acum, da, țițuiți. Cabotoni asmatii sunt acum. Cartul იოცნების ხელისუფლებაში მოსვლის Calbaton, asmat, i-a bucurat istoria, că am găsit pachetul spus. Am găsit, mama! O, e, mă, e, se tichet, ha, merat, am unde dam istoria, veru, da, mi-l azrzi, am găsit, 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 Partidan წავიდა ასმათ ციცვიძე, მაგრამ თანამდებობა საკრებულოს სარევიზიო კომისიაში არ ტოვებს. Უფროსმა სპეციალისტმა იცოდა, რომ შაბათის ეთერი იმ ადამიანებით დაინტერესდა, ვინც ქართული ოცნება დატოვა, ამიტომ ციცვიძე საკრებულოში დაბრუნდა. Გამარჯობა, ქაბატონი ასმათი მინდა ციცვიძე. Არ მოსულა სამსახურში? ეს არის. Რატო? ხო მუშაობს აქ? Და რატო არ არის? Am tot ce e gasul, iar s-a făcut, dar nu e gasul. Te-am dat,
Ai gândit presa să fure, dar mai stau tot cu niște ochiuri și mă vede. Să cum ai măgut cu niște ochiuri? Calbat oni a smătit n-a xamit, dar tu ce ai lepă? Rodi te-a prunde, băi, să-mi zahur și. Rodi te-a strulaps? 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 Șabătii se teris informații. Rima Beradze, partea este Europei Mașem, decât au perispirit Nandrat Zgai, Gestrom. Beradze, misi opilit Hanam de Bobis. Mem putreopit Gadacemas, misi dișulistui sapire, abdada sacreboloși. Ciuguratis, majoritarii deputatopistui sapzadata. Mariam Lomtatidze dedakalaki sakrebuloshi mas shemdeg chndeba rats Rima Beradze xteba sakrebulos tsevri. Mariami gvidas turebs rom stored is iqo misi mtavari rekomendatori sazogadoobastan urtiertobis samsakhoshi. Akhla sad mshaut. Pactia, gundi și grit ambohebi și sahep informații, s-a gerut gamut anacartul oțne bazarat hops, care de încămnian și tabăștile bastrom partia, ertiani, tățlieria. Ai când nu ne rulăm, tu mere, tu ce urătești abișlevat, cred că tu ne rulăm. Când ne rulăm, ara, uitașem cu așa, ce urăci mă, ce s-a nișnoim de gomarăba. Saubris Bolus, parlamentar aghiara rom organizații dan tanamshomlebi garbia, tumca Rima Beradze ambobs rom maze ganeçqanebuli aravin zasua. Zainteresebuli khat qolapuli ktsobiena, chem tarato modikhat. Khoda es aris zainteresob. Ertkuli adamianebi romlebits nu 12 tslis ganmavloobashi partias tan ertat qol shemtkhovashi modiodnen khemde. Ese vercet adamians ver damisakhelebt, vercet adamians ver damisakhelebt rom ჩემი ორგანიზაციიდან ვინმე განაწყენებული იყოს წასული. Წავიდა შეიძლება ვიღაცა პარტიული ორგანიზაციიდან, ან ბიზნესი დაიწყო, ან სხვა ქალაქში წავიდა, ან სხვა რაღაც სამუშაო შეიძლება და ჩაოლებდი მოვლენა. პარტია ცოცხალი მექანიზმია, ზოგიერთი მიდის, ზოგიერთი მოდის. Შაბათის ეთერთან გასაუბრების შემდეგ პარლამენტარი სწრაფის ვიცხდომათა დარბაზში შედის. Darbaši ki shevida, magram Rima Beradze, plenarul sxdomas faktiurad arts daestro. Chventan gasaobrebis ambavi jer Giavolsks mouqva moguianebit sakmis kurshi Mamuka Mdinaradzes chaaqena.